ალბურჩი 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის ციკლის წელიწადრა გამართა. საქართველოს ნაკრები A-შესარჩევ ჯგუფში მოხვდა, რომლის მატჩებიც თბილისში გამართება. ჯგუფში გერმანია და შვეიცარია არიან ფინალურ ეტაპზე სამი ნაკრებიდან ორი გადის. ევროპის ჩემპიონატი 2020 წლის იანვარში ბუდაპეშტში გამართება, რომელშიც 16 ნაკრები მიიღებს მონაწილეობას. ჩემპიონატის შედარებით ადრე დაწყების მიზეზი ის არის, რომ 2020 წელს ზაფხულში ოლიმპიადა და საკვალიფიკაციო ტურნირი უნდა გამართოს. ფინალური ეტაპის 8 მონაწილე ცნობილია. დანარჩენი 8 ადგილისთვის 13 ნაკრები იბრძოლებს. A-ჯგუფის თამაშები თბილისში 11-დან 13 ოქტომბრის ჩათვლით გამართება.